მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ზელანდიის ტარო. აი ეს ტარო ზელანდი ჩემთვის საყვარელი და უკვე თქვენთვის ძალიან საყვარელი დასთან ასეთ თემაზე. Რა გიშლით ხელს წარმატებაში, წინსვლაში, ბედნიერებაში? Რა გიშლით ხელს? Რა არის მიზეზი? Იქნებ საკუთარ თავშია მიზეზი. Ნახოთ, შევეკითხოთ. Განვიხილოთ სიტუაცია. Რა სიტუაციაში იმყოფებით? Განვიხილოთ თქვენი სულიერი მე, რასაც განიცდით. Იქნებ საკუთარ თავშია პრობლემები, ხო? Აბა ნახოთ. Ეს არის საჯარო გაშლა. Გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ უშუალოდ თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც საჯაროა. Упро зუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, რომელზედაც ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არიყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და კონდეთ სტომა ყოველდღიურად, აი ამ ჩემს საჯარო გაშლებზე, გაშლებთან, ვიდეო გაშლებთან. Რა გიშლით ხელს წარმატებაში, ბედნიერებაში? Ნახოთ, შევეკითხოთ. Taro gaishleba skemis mihedvit. Pirveli, rogor khedavt tken. Meore, tkveni azrovneba. Rogor khedavt tkvens azrovnebas. Mesame, situatsia, romelshis tken mqopebit. Meotkhe. Meotkhe, ese igi pirat urtiertobastan dakavshirebit, vints aris tkventan ertat, aba vnakhot, esec vnakhot da. Da situația, რომელიც არის, რომელ situației თქვენ გიწევთ ყოფნა, როგორ ხედავს ამ situațiას? Ნახოთ, ანუ ის ადამიანები, ის situația, რამდენად ესე იგი უთიერთსაწინააღმდეგოა თქვენ და ეს situația, რომელშიც თქვენ იმყოფებით. Მოდით შევხედოთ. Პირველი, თქვენ როგორ იმყოფებით? Თქვენ როგორ იმყოფებით? Აი აქ საჭიროა თქვენ იმყოფებით ოცნებებში და ფიქრებში. Ესე იგი, რომ ვაკვირდები, ფიქრები არის კაცობრიობის მტერი. Ყველა არის აი მიძინებული და აი ამ ფიქრებში წასული. Ფიქრები, რომელსაც კარგი არაფერი არ მოაქვს, ხო? ოცნებაში იმყოფება ხალხი და ფიქრებში. Აი აქ გირჩევთ ტარო, რომ თქვენი ფიქრები შეცვალოთ რეალური ნაბიჯებით, რეალური მიზნებით, რეალური გეგმებით. Დასახოთ მიზანი, დასახოთ გეგმა და იაროთ იმ კურსით. Ვიზუალიზაცია ჩაატარეთ, ვიზუალიზაციის პრინციპს კარნახობთ. Ტარო, ნახეთ. Დასახეთ გეგმა და გამოძერწეთ ეს თქვენი ჩანაფიქრი თავის სიტუაციანად და თქვენ უკვე აი ამ სიტუაციაში როგორ იგრძნობთ თავს. Იგრძნეთ აი ეს ემოციები, შეიგრძნეთ, ხო? Შეიგრძნეთ ეს ემოციები, რა ემოციებით შეიძლება მოგიტანოთ აი ამ თქვენმა დასახულმა მიზნებმა. Შემდეგ, პირადი ურთიერთობა ვნახოთ აბა. Პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობაში თქვენ ხართ ერთ ადამიანთან ერთად, ერთ ნავში შეხედართ. ეს ნავი თქვენი ნების საწინააღმდეგოდ მიდის. თითქოს ჯერ არ ხართ დარწმუნებული ამ პიროვნებასთან. Ამდენად გააგრძელოთ ურთიერთობა თუ არა. Ამიტომ ეცადეთ რომ საკუთარ თავს კითხოთ და ინტუიციას კითხოთ. მიღებით დაედინებას და ყველაფერს დაინახავთ თქვენ თვითონ. ყველაფერს. ვნახოთ აბა პიროვნება რომელიც თქვენს გვერდით დგას. პიროვნება ცდილობს რომ თავის შკვაზე წაგეყვანოთ, ნახეთ. Ძლიერი ნიშანია. Ცდილობს თავის შკვაზე გაგატარო, თავის შკვაზე წაგეყვანოთ, თავისი პრინციპები იყოს, გაატარო თავისი პრინციპები. Აქ აუცილებელი რომ თქვენი მე წამოწიოთ წინა პლანზე, რომ თქვენს გაქვთ სიტყვის წარმოთქმის უფლება, რომ თქვენს ხართ პიროვნება და თქვენს გაგაჩნიათ ხმის ამოღების უფლება. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ეს ძალა, ეს დესტრუქციული ძალა გადაკლაპავთ, ასე ვთქვათ, შთან თქავთ. Შემდეგ თქვენ იგრძნობთ თავს დათრგუნულად. Მე ამას ვსაუბრობ პირად ურთიერთობაზე.
pirat urtiertobaze, roca temperamentebis sheutavsebloba. Romeligatsa mkhari aris susti. Romeligatsa tslieri, kho? Erti susti, erti tslieri. Ai randomat ce gizliat e hlat kvenis aitanot, arvici sheileba, pirikit da balansot kidevats ais urtiertoba. Kven mshvidi khart is, chota iseti, tsotskhali da upro khmauriani da ase shemdeg. Aba vnakhot shevekitkhot ai ak, shadat chankhart tkveni sisustebit ki ara da tkveni chanapikvit, tkveni gegmit, tkveni miznebit. Sadat girchiat arom ro vizualizatsia gamoiqenot. Aba shevkhedot, randomat ari perspektiva rom tkven miaghtiot am chanapikvit shevkit, shevekitkhot. Ki batono akats nakhet achvena. Tkven unda moaghtinot formireba am tkveni chanapikris, formireba tkveni momavlis. Randomatats ჩვენზია დამოკიდებული ხვალინდელი დღე, ჩვენზია დამოკიდებული ჩვენი ხვალინდელი მომავალი, ხო? სცენარისტები და რეჟისორები ჩვენ ვართ ჩვენი მომავლის ხვალინდელი დღის. თქვენ უნდა მოახდინოთ ფორმირება თქვენი მომავლის, აი იმ სიტუაციის, რა სიტუაციაზედაც ვსაუბრობთ, რომ ვიზუალიზაცია უნდა ჩაატაროთ. აუცილებლად. Და დასახეთ კურსი და დასახეთ გზა აი ამ ჩანაფიქრის ასრულებისთვის. Modit ახლა ისევ გადავიდეთ პირად ურთიერთობაზე. Პირად ურთიერთობას როგორ ხედავ სამომავლოდ? Რაღაცა გადაწყვეტილებას ღებულობთ, ნახეთ და წერია კიდევაც გადაწყვეტილების მიღება. Გადაწყვეტილებას ღებულობთ. Ერთპიროვნულად. Რამდენადაც ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. Და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ამ გადაწყვეტილებაში თავს იქნოთ გამარჯვებულად. Როგორი სიტუაცია იცით? Ai შეიძლება გახვიდეთ სადღაც მინდორში და ხმამაღლა იყიროთ. Დამანებეთ ყველამ თავი. Ai რაღაც თითქოს ასეთი მოთხოვნილება გაქვთ. Და მაინც გადადგავთ თქვენს ნაბიჯს. Ისეთ ნაბიჯს, როგორსაც თქვენი გული კარნახობთ. Შემდეგ გადავიდეთ ახლა სიტუაციაზე, რომ სიტუაციაშიც იმყოფებით, აბა ნახოთ ახლა. Სიტუაცია. Nahet akats chans mzgavsi situatsia. Ai pirad urtiertobashi kho gamochta es pirovneba romelis mzlavrobs tavisi energiit, kho? Da ak aris autsilebeli rom tkven gamoachinot da gamoabzhkhavnot khmamagla tvkat tkveni sitva. Autsilebelia. Da nahet situatsiashits igive analogiuri situatsia gamochta. Situatsias gikmnit rogorc chans ai es pirovneba. Dres dreobit, tkveni mqopebit igive analogiur situatsiashi. Es pirovneba, romelis gamochta pirad urtiertobashi, chans situatsiuratats. Pirovneba, romelis mzlavrobs, romelis dominirebs dges tkven tskhovrebashi. Akats am shemtkhovashit nakhet khvtisparveloba gakt zalyan didi universaluri energia gadmodis khvtis madli tkvenze da imedia rom sor gadaqvetilebas miighebt. Tkven ar unda tsamoigot ankesze, tkven ar unda moekcet ai am upro mzlavri energiis zegavlenis kvesh. Kidev da kidev shegaxsenot, tkven gakt upleba rom daitsvat tkveni tavi da tkveni interesebi. Diagh saubrob pirad urtiertobaze, pirad urtiertobashi, vinaidan ertat arian es imas anishnavs rom tlianat harmonizatsiashi arian tsqilebi, kho? Zogi, magalitat, sheileba kalbatoni iqos ukmaqopilo ragatsit, magram ragatsis gamo iqos mamakatsan, an mamakatsi iqos ukmaqopilo kalbatonit da ragatsis gamo iqos mastan. Moglet, ais ragatsebi unda gamoritsxot. Da tavs nu anugeshebt. Tavi aranugeshot, rom modi ertat viknebit da amas qvelapers movitben. Ara. Ara, mozatpeni ar unda iqos araperi, artseti sagitxi. Იმიტომ რომ როცა ერთად იწყებს წვილი ცხოვრებას ერთ ჭერქვეშ, ერთ ოჯახად, მერე გამოჩნდება ხოლმე ყველა პრობლემა. ამიტომ თავის ნუგეშის რეჟიმში არ უნდა იყოთ. Შემდეგ სიტუაციაზე ვსაუბრობ. კი ბატონო, აქ გამოვიდა სიტუაცია, რომელსაც გიქმნით პირად ურთიერთობაში თქვენი პარტნიორი. Მე არ ვაკონკრეტებ აქ ქალზე ვლაპარაკობ თუ მამაკაცზე. Შეიძლება ეს შეეხოს ორივეს ქეს. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ადამიანი, რომელიც მკაცრად აფასებს თავის რაღაც თავის თავს. Მკაცრი შემფასებელია.
საერთოდ არამარტო თავის თავს, საერთოდ ზოგადად ძალიან ჩამგირკიტებელია, ძალიან ყველაფერს უღრმავდება. Da, minda gitrat rom, nu gama filept urat ebas, uarcopitepse. Ho? Nu gama filept imitor, is uarcopitit tkvenia, tkveni nazilia. Tkven și gizlet nebismeri uarcopitit armoacinot gargat. Esari tkveni. Tkveni problema araris. Es problema araris. Problemeps, problemeps, kunmit tkven, la prisagan. Tkven tviton kunmit, tore, tviton problema ararsebops. Ეს არის ვაძიმ ზელანდის ტარო, ამ თავისი სიბრძნეებით. Ძალიან საინტერესოა სხვათაშორის, გირჩევთ რომ თქვენ შეიძინოთ, ან გაეცნოთ ამ ლიტერატურას და მეტი რამე გაიგოთ აი ამასთან დაკავშირებით. Და მოდით ბოლოს შევეკითხოთ, რას გირჩევთ ვაძიმ ზელანდის ტარო. Ანუ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Თქვენ და აი ეს სიტუაცია. Თქვენ და ეს სიტუაცია. Ნახეთ რა გამოჩნდა ჩემო კარგებო. Ესე იგი, პრობლემა, რომელსაც თქვენ ქმნით, სინამდვილეში პრობლემა არ არის და უბრალოდ ეს არის რაღაცა თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. Და ჩანს აქ თქვენი პარტნიორი, რომელიც გულს, აი გულს გაძლევთ, გულს ქუჩუქნით, სულს და გულს. Და ეს მეორე არკანიც გაჩვენებთ, რომ შეწყვიტოთ ბრძოლა. Ragazis, uazrobis gama. Ragazis, tu si ptuiticit, ai tkventiton aricit, albat, arhat ciamu alibebuli rakindat. Adameni romeit tkvens gvertitari gulsda sulsk čuknit. Magram ak meori argani chans rom tkven ec inagdegebit am qvelapers. Memesmis, rom tshoreba gzeldeba da ragaz tavgadasavlebs ktavazobt tshoreba. Თქვენ ხართ თვითონ მზად, მაგრამ იცით რა არის ამ თავგადასავლებით უფრო საინტერესოა თქვენი ცხოვრება და თქვენ რომ ამ პიროვნებასთან იყოთ, მაშინ აი ეს თავგადასავლები უნდა შეწყდეს. Ხო გესმით? Თქვენ რომ ამ პიროვნებასთან ერთად დაიდოთ ბინა, მაშინ ამ თავგადასავლებზე უარი უნდა თქვათ. Არა და არ გინდათ თავგადასავლებზე უარის თქმა. Გესმით ხომ რასაც ვამბობ? Აი აქ ჩანს აქ ჩანს თქვენ ძალიან ადვილად ექცევით აი ამ ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენის ქვეშ. Ეგრეთ წოდებული რა ქვია იმას, ანკესზე წამოეგებით ხოლმე ძალიან ადვილად. Და თქვენი ფიქრებიც მიდის აი იქითკენ, იმ ენერგიებისკენ. ენერგეტიკული ქანქარა იგივე დემონი. დემონები არიან დიდები, საშუალოები, პატარები, უვნებლები და მავნებლები. Აქ არიან ძალიან მრავლობითი დემონები თქვენ ცხოვრებაში, ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც ერთმთლიანობაში იცით რა არის, ზიანის მოტანა შეუძლიათ, მინდა გითხრათ, ერთიანი ძალით. Ამიტომ თქვენ უნდა, თქვენი მტკიცე აზრი უნდა გქონდეთ, რა გსურთ ამ ცხოვრებაში, რა გსურთ. Აი აქ ჩანს თქვენი სურვილი. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ თქვენი სურვილი. ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი გეგმა, თქვენი სურვილი, რაც გნებავთ. Ეს იქნება კარიერული თვალსაზრისით, ეს იქნება პირადული თვალსაზრისით, თუ რაც არის, წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციის, წარმოსახეთ თქვენს თვალწინ. აი ეს სურათი, ეს წარმოსახვა ატრიალით ხშირად თქვენს გონებაში და იარეთ აი ამ გზით. Თქვენ შეამჩნევთ დაუყოვნებლივი შედეგი დადგება რაღაცა გარკვეულ პერიოდში. თითქოს მხარდაჭერაც იქნება სამყაროდან. ვიზუალიზაციის პრინციპით ჩამოწერეთ თუნდაც ფურცელზე ან დახატეთ. დახატეთ, ესეც კარგია. დახატეთ, რაც გნებავთ. Რომ აი იმ სიტუაციაში იმყოფებოდეთ. მთელი გული და სული ჩადეთ აი ნახატში, შემდეგ შეინახეთ ეს ნახატი. Da, ai ეს გამოსახულება თქვენს გონებაში გქონდეთ, რომ აი ეს გსურთ, მთელი გული და სულით. Მოკლედ, ნუ იქნებით ენერგეტიკული ქანქარების სხვერპლი. Ზოგადად, ეხლანდელი ადამიანები,
arian mshwebli, aia patar-patara demonebis, romlebis ertlianobashi uke seriozul zalas armoadgens. Ai seti o chemu kargebo. Da kidev ais minda gachvenot nakhet pirovne po romelis tkvens gverdit ari. Gulzighebs da gazlevt tkven kchuknit faktiurat. Magram tkven uars ambobt. Nu ragats ragatsebis gamo. Imitom rom mosatsqeni ar gaxtes shemdeg tskhovreba. A tkveni azrit თქვენ რომ დაუჯახდეთ აი ამ პიროვნებაზე რომელიც გულს და სულს გაძლევთ. Მაშინ დასრულდება და დასრულდება ეს ბრძოლა, ეს და უინტერესო გახდება ცხოვრება. თქვენი აზრით არა და არ გინდათ. არ გსურთ რომ უინტერესო გახდეს ცხოვრება. თქვენი გადასაწყვეტია ეს. ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. Თუ გნებავთ შეწყვიტავთ აი ამ ბრძოლას თუ გინდათ. Შემოუშვით ამ პიროვნებას ცხოვრებაში. Აროს არაფერს თქმა არ შეუძლია ამასთან დაკავშირებით, რაღაცა თქვენ თვითონაც უნდა იმოქმედოთ. Და კიდევ ერთი რჩევა მაქვს, რომ ვისაც ფანატიკურად ჯერათ აროსი, მათ გასაგონათ ვამბობ, რომ ნუ გაასერიოზულებთ და ნუ ააწყობთ თქვენ ცხოვრებას ტაროს ინფორმაციაზე. Ტარო ჩვენ გვეხმარება Ramhri vicit, ai mizinebul cu etnopier sa ahvizeps, ho, ragace șechit hobi guacus. Tu amas da, da, sturebs, esegi, im șechit hoze, cun conia ugo pasohi. Ai ase guihmare pa cun taro. Asoro miret es informația, rogor, tkeni, ugrot, damhmare. Dara, dara, tkeni, ragace, tchorobi, damge gmavi. Arada, ara, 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 დაგეგმარება ჩვენზეა დამოკიდებული და ჩვენი ნაბიჯები, ჩვენი მომავალი. Აი ესეთ ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Ამ თითოეულ ლაიქს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში თქვენთვის. ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Rad ce eva personalul rata aros cartis garsi suru, tatu ești gase, ne pcem telefonis numers. Hutic hrac hra, hutic vidi, vidi, sami, otri sami. Vimeor, hutic hrac hra, hutic vidi, vidi, sami, otri sami. Da, mi reke da mi mesiđet, da od 4 sati, da tkvendus gashalo taro. Tkven sa ve shegi tkve pse, tkveni ve čartu lobit. Tkven am informacii diknebit kaptkhilebuli, anu shei arahebuli. Minda gisurot jamtheluba betnieroba kargat qopna da khtis chetsevna da khtis pavveloba konotet. Momoval shekhotramde.